Come on. Რამდენი ხართ დაახლოებით ჩამოსული? 130 კაცი. ბალიდან წამოხდით მარშრუტი, ხო რა? კი, კი. არა, სახში. სახში, საბავშვო ბაღში. საბავშვო ბაღში მუშაობ, ხო? ძირითადად ვინ არიან აქ მგზავრები, სადმე მუშაობენ? უმეტესად გონიკი მუშაობს. ზოგი სოფლის მეურნეობას. რა ვიცი, ზოგისა და ხილამო. ვალის კულტურის სახლის სამხატვრო ხელმძღვანელი ვარ. და მას თქვენ გემს. კი. დაახლოებით რამდენი კაცი ხართ წამოსული? ზუსტი ინფორმაციას ვერ გეტყვით. შადეთ მომუშავე ხალხი, ანუ ვინ არიან ხალხი? მგზავრები. რიგითი მოქალაქეებით თანამშრომლებით. ქორწილი და მოდივართ მაკრიონია. მე ვიცი. ქორწილიდან ორივეთ ქეითიდან გენაცვლე. ნაციონალება გამოგაგზავნეს? როგორ? ნაციონალება გამოგაგზავნეს? აბა, აბა მიმზადდებით. მეორე სამხრეთის კარიბჭიდან ნაციონალი. აა, ესე იგი ნაღმი ნაციონალი. კი ბატონო. აწყურზე მომაგრებული ხარ თქვენ ნაციონალები საერთოდ? დაჯიკი. აა, ვინ არიან აქ ძირითადად? აწყურიდან ხართ თქვენ? თქვენ ოპერატორები ხართ? ჩვენ ბალხი ვართ, ჩვენ სახლეობა ვართ, სხვა ვინა ვართ ეხლა?